კიდე შენ ინტერვიუში ძალიან ხშირად იძახი, რომ რო დაბერდები, გინდა რომ ეს რა ქვია, პანსიონატში წახვიდე საცხოვრებლად. კი. ხო არ ფიქრობ უკვე? ლილოს დაუთმო ბაგების. ეხა დაზარტყმელია, მე რომ ეხა ადექ და ჩასხე. რას ძალიან შორს ის თორე ჯაჯო აქ მეჯდა. გიგაჭერებთ, ადექი და ჩასხე. არ მინდა მოგესვა გვერდზე და უკვე ანუ, ესე იგი მე მემუქრებ და რეებს გეუბნებ, ა? ჯერ ჩემო პატარა, შენ დამისახელე მეორე ქალი ან კაცი, რამე ეს რომელიც ჩემს ასაკში ასეთ ენერგიაზეა, ასე გამოიყურება. მერე იქ პანსიონატში ენერგიაზე. ეს როლე, ხო შეგიძლია აიღო და ეს როლო, რა, ეს როლე. აი ესე რა. შეგიძლია ის პოცვიც ეს როლო, რა, რასაც გინდა მოგცემ ეს როლო. ვაიმე ჩემი ვაფლები. სულელი რა, ეხა ეს ძოდოა. ეგ კოლოფშია, ნუ გიში არაფერი არ აი ეს ერთი მაქვს ეს სასროლი. რა ვარ? თქვი აბა, გაიმეორე. როგორი ვარ? მიდი. როგორ ამომწარდა? როგორი ვარ? მე შენს ადგილას უარეს, ეხა იცი რას ვარ. აუ შენ მე ამცდა. მე შენს ადგილას თმებში ვისწრებდი, აი მოვაწმენდინებდი. კაი, მართლა ხალხს ვეგონები მოძალადე. რაღა ეგონები რაღა ეგონები, ეხა ამას ორ დუბლად გავუშვებ. ცკპ, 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 აი ესე. კაი, ეხა მითხარი, პირადში არაფერი არ ხდება. დაიცად ეს ჩემ კითხვას გადავაღლით, ვაფლები მოხვდა ყველაფერი და რა კითხვა დამისვი დამავიწყდა. შენ იძახი რომ რო დავბერდები. რო დავბერდები, რა თქმა უნდა, რო ჩემ შვილს არ დავაწვე ხრებზე საზრუნველად, მირჩევნია რომ წავიდე და ჩემიანებთან ერთად ვიგულაო. ეხა კიდე გინდა რომ დაამატო ის როდის მიდიხარ? ეგ ეხლა მინდა თან ისე მინდა შეფუთო ეხლა ჩემი პატარა ტვინი. როგორც კი პრობლემა შემექმნება, მნიშვნელობა არ აქვს. ლილოს ხო ის ბინა აღარ აქვს, ხო ყიდიან და ანუ ერთ ოთახში ორი ვერ დაეტევიან და ანუ ეხლა მე ხო არ აპირებ, ანუ კიდე ნახე ჩემო პატარა, კარგად მომისმინე, ნახე გაბაშვილის ქუჩაზე მაქვს ერთი ბინა, ბაგებში მაქვს მეორე ბინა, გარიყულაზე მაქვს აგარაკი, გუდაურში მაქვს ორი აგარაკი და კიდე ბათუმში აქვს ჩემს. აი რატო არ მოდიოდა იმედიდან თუ მე არა. ნახე, აი მე მივიღე გადაწყვეტილება. ერთი წამით, ერთი წამით. ნახე რატო არ მოდიოდა. ერთი წამით. ნახე რატო არ მოდიოდა. ერთი წამი, არა, ერთი. სიბერეში მე მოგივლით. ანუ იმედში რა ხელფასებია? ანუ არა. შენ ხვდები რომ ბინები, აგარაკები და ბაგებში გაქვს კიდე ბინა. ბაგებში ჩემი ქმრის იყო, ლევან მესამის იყო ის ბინა, მერე მატერიალურად გაუჭირდა და გამოვისყიდე მე. გაიგე ხო რა მოხდა, ცუდი რა ვთქვი. პირველი ქმრისგან ბავშვმა წამოიღო ბინა. ეს ყველაფერი არა. ბოლო ქმრისგან ამან წამოიღო ბინა, შუა ქმრისგან რა ხდება? შუა ქმრისგან არაფერი.